15 იანვრიდან დაოსის ეკონომიკური ფორუმი გაიხსნება. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ყოველწლიურ შეხვედრაზე დასასწრებად დაოსში ხელისუფლების წარმომადგენლები ტრადიციულად საქართველოდანაც იქნებიან. Დიდი ალბათობით წელსაც არ უნდა ველოდოთ რუსეთის მთავრობის ლიდერებს და რუს მილიარდერებს, რომელთა სიუხვეც დაოსში მიმდინარე ფორუმისათვის ერთგვარი ტრადიცია იყო რუსეთ-უკრაინის ომამდე. Ვიდრე ფორუმი გაიხსნება, მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა 2024 წელს გლობალური ეკონომიკის მთავარ გამოწვევად ხელოვნური ინტელექტით გამოწვეული დეზინფორმაციის ტალღა დაასახელა. ორგანიზაციის ყოველწლიური შეფასების თანახმად, მოკლევადიან რისკებს შორის მსოფლიო ეკონომიკისათვის ყველაზე დიდი საფრთხე სწორედ ყალბი ან შეცდომაში შემყვანი ინფორმაცია. მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა განსაკუთრებული შეშფოთება პოლიტიკურ ჭრილში გამოთქვა. რამდენადაც წელს არჩევნები იმართება მსოფლიოს იმ ქვეყნებში, რომლებზეც გლობალური მთლიანი შიდა პროდუქტის 60% მოდის. ასეთებია ევროკავშირი, დიდი ბრიტანეთი, შეერთებული შტატები და ინდოეთი. ორგანიზაცია დეზინფორმაციის გავრცელების პოტენციურ საფრთხეებს შორის არეულობას გაფიცვებს და მთავრობებისგან განსხვავებული აზრის ჩახშობას ასახელებს. ხელოვნური ინტელექტი კი კვლევის ავტორების თქმით კიდევ უფრო გააძლიერებს დეზინფორმაციის გავრცელების მასშტაბებს და საფრთხეს. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ყოველწლიური რისკის ანგარიში, რომელიც 1400 ექსპერტის აზრს ეყრდნობა, დეზინფორმაციის გარდა მოკლევადიან რისკებს შორის ასახელებს ექსტრემალურ ამინდებს, საზოგადოების პოლარიზაციას, კიბერსაფრთხეებსა და შეერაღებულ კონფლიქტებს. ამავე ანგარიში წელს მოსალოდნელია, რომ ეკონომიკური დაძაბულობა დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანებისთვის და ქვეყნებისათვის გაიზარდება. მთავარ გამოწვევად რჩება ცხოვრების ხარჯების კრიზისი და ინფლაცია, რომელსაც ეკონომიკური ვარდნის რისკიც დაემატა. გლობალურ ფასებზე გავლენის მქონე ფაქტორებს შორის რჩება ელ-ნინიოს ეფექტი და შეერაღებული კონფლიქტები. მაღალი საპროცენტო განაკვეთების შენარჩუნების შემთხვევაში კი მოსალოდნელია, რომ მცირე და საშუალო საწარმოები, ასევე მსხვილი სესხების მქონე ქვეყნები უფრო მწვავე პირობებში აღმოჩნდებიან. Დეკემბერში ნოემბერთან შედარებით სამომხმარებლო ფასების ჰარმონიზებული ინდექსი უმნიშვნელოდ 0.1%-ით გაიზარდა. საქსატის მონაცემებით წლის ბოლოთვის ყველაზე მაღალი ზრდა 1.1%-ით სურსათის და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში დაფიქსირდა. ფასები ყველაზე მეტად 1.2%-ით ტანსაცმლის და ფეხსაცმლის ჯგუფში შემცირდა. ფასები არ შეცვლილა განათლების და კავშირგაბმულობის ჯგუფებში. ალკოჰოლური სასმელები და თამბაქო 0.4%-ით არის გაიაფებული. 9.5%-ით შემცირდა და ფასები საცხოვრებელი სახლის, წყალი, ელექტროენერგია, აირი და სათბობის სხვა სახეების ჯგუფში. დანარჩენ ჯგუფებში ყველგან შემცირებული ფასები 0.1%-დან 0.9%-ამდეა. Migrației efectis etapobrivi shemtsirebis miuxedevad tsminda savaluto shemodinebebi gaumjobesebulia. Asetia TBC-s mtavari ekonomistis prognozi, romelits TBC kapitalis qovelqvireul ganakhlebashi aisakha. Mimdinare qviris biuletinis mikhadvit TBC-s mtavari ekonomisti miutiteps, rom sesxebisa da depozitebis savaluto kompozitsiashi sezonuri gaufasurebis molodinebia. Bolo periodchi tvetveze gaangarishebit valutis depozitebis zrda uprometia. Sakredito aktivobis kutxit ki lari prevalireps. Istoriulad mzgavsi gan ვითარება ხშირად ლარის გაუფასურებას იწვევდა, თუმცა სადღეისოდ ტენდენცია არ ჩანს. TBC კაპიტალი მიუთითებს, რომ ასევე საყურადღებოა, რომ სექტემბერ-ოქტომბრისგან განსხვავებით, როდესაც ეროვნულმა ბანკმა 155 მილიონი დოლარი გაყიდა, ნოემბერში მართალია ინვესტიციები კვლავ ამავე მიმართულებით განხორციელდა, თუმცა ოდენობა უკვე საკმაოდ ზომიერი, მხოლოდ 15 მილიონი დოლარი იყო. ლარის სასარგებლოდ საერთაშორისო ბაზრებზე დოლარის გრძელვადიანი განაკვეთების გარკვეული შემცირებაც მოქმედებს. 2023 წლის მეოთხე კვარტალში ლარში დენომინირებულ მთავრობის ფასიან ქაღალდებში არარეზიდენტების წილი აღარ შემცირებულა. ლარის სეზონური მერყეობის მხრივ აღსანიშნავია, რომ მართალია სავალუტო შემოდინებების კუთხით სეზონური არგუმენტები არსებობს, თუმცა თუ ბაზრის მონაწილეების უმეტესობაც ასე ფიქრობს, სინამდვილეში გაცვლითი კურსის სეზონურობას ადგილი აღარ ექნება, წერს TBC-ს მთავარი ეკონომისტი. 11 იანვრის ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად ლარი დოლართან მიმართებით გამყარებულია. დოლარის მიმართ კურსის ცვლილება თეთრის 53 მიასედი შეადგინა, რის შემდეგაც დოლარის ოფიციალური ღირებულება 2.68 ლარია. ეროვნული ბანკის განახლებული ინფორმაციით, ვალუტა ევროსთან მიმართებით თეთრის 12 მიასედით გამყარდა, რის შედეგადაც 1 ევროს ოფიციალური ღირება 2.94 ლარი გახდა. თეთრის 16 მიასედით გაუფასურდა გირვანქა სტერლინგთან მიმართებით ლარი, რომლის ფასით 3 ლარი და 40
da or tetrezem gualdeba. Turkuli liras kursi, rva tetri da otmuts da totmeti miasetia. Turkunma liram dolartan mimartebit istoriuli minimumi aciona. Amgerat erti americuli dolaris gatsluti kursi otstat liras aciarpeps. Rats turkuli valutis gaupasurebis istoriuli macionebelia. Ertslian periodi vardinis macionebeli otstat chutmeti procentia. Eronuli valutis recorduli gaupasureba randomime faktoritaris gampirobebuli. Tumca matchoris olazem nishnelovani centraluri bankis gadatsqotileba. Turkatis eronulma bankma tsinatves refinansirebis ganakoti damatebit 250 sabazis punktit 42.5%-amde gazarda. Amis miuxedavad tsliuri inflatsiis done 65%-amde gaizarda. Es ki imaze miutitebs, rom samamkhmareblo pasebis zrdis tempis shesanarchuneblad centraluri bankis mier gatarebuli politika sakmarisi ar aris da damatebiti zomebis miqeba saciro. Akhla investorebis shishopen rom inflatsiis tempi momavalshits dachkardeba. Rats Turketis ekonomikis mimart interesis shemtsirebas da eronuli valutis gaupasurebas itsvebs. Migrației efectuma gavlina iconia IT sectorii shemosavlebze. Ramdenime dghis țin ganakhlda eronuli bankis mkhridan monatsemebi romlis mikhatvitat sakartvelos IT sektoris sagareo shemosavali istoriul maksimumamde gaizarda. Sagadasaxtelo balansis mikhatvit gasuli tslis 9 tveshi sakartvelos IT sektorma 608 milioni dollari shemosavali miigo. 2022 tslis igive periodtan shedarebit es tanxa 283 milionit, anu 87%-it metia. Kotra dagemateba es 2022 tslis tsliur machonebels rodesats sectorul შემოსავალი 512 milioane de dolari de opicirda. IT sectorul შემოსავლები ყველაზე მსხვილი 2023 წლის პირველ კვარტალში იყო და 231 milioane de dolari შეადგენდა. მეორე კვარტალში 198 milioane de dolari-მდე შემცირდა. მესამე კვარტალში კი 168 milioane de dolari იყო. თუმცა მთლიანობაში სექტორის ზომა და შემოსავლები რეკორდულად მასშტაბურია. ინფორმაციისა და კომუნიკაციების სექტორი ბოლო 5 წლის განმავლობაში სამჯერ არის გაზრდილი. გალტენ ტაგარტის შეფასებით 2023 წელს ინფორმაციისა და კომუნიკაციის sectorii შემოსავალი miliard dolari მიაღწევს. Sainvestiții banki მიიჩნევს, რომ sectorii როგორც უცხოური valutii შემოდინების ახალ ყველაზე სწრაფად მზარდ წყაროდ ჩამოყალიბდა და ეკონომიკის სტრუქტურაშიც მნიშვნელოვან წილს დაიკავებს. Რანი შეუჭირავს საქართველოს გლობალურ IT ბაზარზე? Ამაზე საქართველოს IT კლასტერის ბორდის წევრმა დავით კიზირიამ ნინო ტაბატაძესთან ერთ-ერთი სტუმრობისას ისაუბრა. Ჩვენ რაც გვიკავი, ეს არის დაბლ შემოსავლიანი, დაბლ მარჟიანი ნიშები. Sadat მთელი ეფექტი არის ის, რომ ჩვენ ყავს უფას იაფი მუშახელი. Შორი ყავდეს უფრო კვალიფიციური კადრები, უფრო მეტი იქნებოდა. Ანუ ჯერ კეფი არ არის დასრულებული, ვართ იმ შეზლულობისას ქვედა ზღვარში, ამიტომ გარკვეული ზდის მოლოდინი რაღაც პერიოდი არის თუ კვალიფიკაციაც მიემატება. Ერთ-ერთი რაც შეიძლება იყოს, როგორც ვარიანტი, რაც არის ფიქრი, ეს არის რომ შეიძლება ჩვენ შევთავაზოთ მაგალითად Deep Techs საქართველოს როგორც პლატფორმა, სადაც მათ შეეძლება საკუთარი პროდუქტების იმპლემენტირება სენდბოქსივით, რომელიც მისცემდა საშუალებას მათ რეალიზაციას თავის პროდუქტების რეალურ გარემოში, ხოლო ჩვენ მოქალაქეებს მისცემდა უფრო თანამედროვე სერვისები ექნებოდა, ხოლო IT სექტორს მისცემდა საშუალებას, მათ შორის სტარტაპებსაც და კლასიკურ IT კომპანიებსაც მისცემდა საშუალებას, რომ თავიანთი, ასე ვთქვათ, ეს სოდნა არა გარეთ გასულიყო, არამედ აქ და უფრო მაღალ ნიშაში ასული. Migrantebis momravleba mnishvnelovani gavlena ikonia uzravi konebis bazarset. Pasebtan ertad tvalsetchino gaxda mat choris egretsodebuli sapolitsio gamosakhlebis tsesis gaukmebis shemdeg moijareebis gamotsoebi. Aseulobit sakmes sasamartloshi da dazaralebuli mokhalakheebi, romlebit sakutrebashi arsebuli uzravi konebidan araketil tsindisier mokhiravne tu moijare pirebs verasakhleben. Yuristebi amboben rom sapolitsio gamosakhlebis gaukmebis shemdeg am tipis davebma gadainatsula sasamartloshi. Gadatvirtuli sasamartlos pirobebshi sakmeebis განხილვა დადგენილ ვადებში ვერ ხერხდება. Შესაბამისად მოქალაქეები უძრავი ქონებით სარგებლობას წლები ვერ ახერხებენ. იურისტების პორტფელში ასეთი ასობით საქმეა, თუმცა დამქირავებელი მესაკუთრეს კუთვნილ თანხას არ უხდის და არც ფართს ტოვებს. Dres უკვე განიხილება სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოში ასობით და რამოდენ ასეულად რამოდენიმე ასეულის საქმე, რომელიც სწორედ ამ საკითხს ეხება. მეტნაკლებად სასამართლო ცდილობს შემჭდროებულ ვადაში დანიშნოს და განიხილოს ეს საქმეები, თუმცა რა თქმა უნდა ობიექტური გარემოება ამ შემთხვევაში სასამართლოს გადატვირთულობა და ის როგორც წესი ვერ ახერხებს კანონით დადგენილ ვადაში ამ დავის განხილვას და ბუნებრივია მხარე უფრო რჩება ერთადერთი მექანიზმის წინაშე და ერთადერთი მოცემულობის წინაშე, რომ იგი ელოდება სასამართლოს გადაწყვეტილებას. Კონტროლის მოქალაქეებიც ძალიან ხშირ შემთხვევაში არგობენ, მაგრამ განსაკუთრებულ სირთულეს წარმოადგენს, როცა უცხო ქვეყნის მოქალაქე, რადგან ჩვენ მათი
ხშირად თავაში საინდიკაციო მონაცემები არ გააჩნია ხოლმე. Ჩვენ ესე თქვა გამქირავებელს არ იცის ვის მიაქირავა ხოლმე, არ გაუფორმა კონტრაქტი, არ აქვს საკონტრაქტო ინფორმაცია და უბრალოდ ვისე დაოს, ისიც კი ხშირად პრობლემაა. Როცა სასამართლოს მიმართავს ვისი ინიციალები და რა გვარი და რა სახელი დაწეროს, ვის გამოსახლებას ითხოვს. Ამიტომ ძალიან დიდი პრობლემაა ეს და ვფიქრობ, რომ სწრაფი დარეგულირება საჭიროებს, რომელიც იმუშავებს არა მარტო უცხოეთის მოქალაქეებზე, არამედ ჩვენ ქვეყნის მოქალაქეებზე, რომლებიც არაკეთებს ინიციატივად ხშირად მესაკუთრეებს აყენებენ ზიანს. Დანოსებული ცვლილებით საპოლიციო გამოსახლება ნაწილობრივ ბრუნდება. იუსტიციის სამინისტრო ცვლილების პროექტზე მუშაობს, რომელმაც მესაკუთრეები უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ იჯარა ქირავნობის ოპერაციებში სახელშეკრულებო რისკებისგან უნდა დაიცვას. ამ შემთხვევაში აღმასრულებელი არა შინაგან საქმეთა სამინისტრო, არამედ აღსრულების ეროვნული ბიურო იქნება. სამინისტროს ინიციატივის თანახმად იჯარა ქირავნობის ხელშეკრულებაში შესაძლებელი იქნება ახალი მუხლის გაჩენა, სადაც მითითებულია, რომ ფინანსური ვალდებულების დარღვევის შემთხვევაში აღსრულების ეროვნულმა ბიუროს რომ სასამართლოს გარეშე უნდა მოახდინოს უძრავ ქონებაში მყოფთა გამოყვანის აღსრულება. Თუ ეს პროექტი კანონის სახეს მიიღებს, მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება, რომ ქირავნობის ხელშეკრულება დაარეგისტრიროს საჯარო რეესტრში, სადაც მითითებული იქნება, რომ თუ კი მოქირავნე არ შეასრულებს ვალდებულებას და არ გადაიხდის თანხას, მის გამოსახლებას აღსრულების ეროვნული ბიურო განახორციელებს. ეს მოხდება სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე და ამაზე მხარეები წინასწარ იქნებიან შეთანხმებულები. Თხოვნის ვითარება საკმაოდ მძიმეა. მესაკუთრეები წლების განმავლობაში ჯერ სასამართლო გადაწყვეტილებას ეოდებიან, შემდგომ უკვე გადაწყვეტილების აღსრულებას და რა თქმა უნდა მივესალმებით იმ ინიციატივას, რომელიც გაჟღერდა იუსტიციის სამინისტროს მიერ, რომ ეგრეთ წოდებული სასყიდლიანი ხელშეკრულებებიდან გამომდინარე ამ შემთხვევაში გულისხმობა ქირავნობა და იჯარა, თუ მოხდება შემსუბუქება აი ამ ნაწილის, ძალიან კარგი იქნება, თუ სხვა ურთიერთობასაც შეეხება, მაგალითად ის ურთიერთობებს, როდესაც მესაკუთრე სახელშეკრულებო ურთიერთობის არარსებობის პირობებში არარსებობის მიუხედავად ვერ იბრუნებს ნივთებს ფლობელობას. Მაგალითად, ნივთი შევიძინა საჯარო აუქციონზე და ის ისევ ძველი მესაკუთრის ფლობელობაშია. საქართველოს მთავრობა 2024 წელსაც კანონდარღვევით იწყებს და დადგენილებებს არ აქვეყნებს, თუმცა შერჩევით და სასურველ თემატიკაზე ინფორმაცია მაინც ხელმისაწვდომი ხდება. მაცნეზე გამოქვეყნებული ინფორმაციით მთავრობამ გემზე დასაქმებულ 18 წლამდე მეზღვაურის ჯანმრთელობის და უსაფრთხოების საფრთხეშემცველი საქმიანობების სამუშაოების ჩამონათვალი დაამტკიცა და ამ წესის დაცვა სავალდებულო 1 ივლისიდან გახდება. I was in Kyrgyzstan. Ყირგიზეთში ვსწავლობდი, თუმცა გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე საქართველოში ჩამოვიდა. ზედ ტასინი ინდოეთიდანაა. Მან თავიდან ყირგიზეთში ჩააბარა, თუმცა საბოლოოდ საქართველოში ჩამოვიდა და ახლა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში სამედიცინო ფაკულტეტზე სწავლობს. ზედი ამბობს, რომ საქართველო მისთვის უსაფრთხო ქვეყანაა. აქ მიღებული განათლება კი საშუალებას მისცემს კარგი ექიმი გახდეს. I decided Georgia because ეს ქვეყანა იმიტომ ავირჩიე, რომ ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხოა მსოფლიოში და აქ განათლების მიღება შესანიშნავია. ილიას უნივერსიტეტში განათლების მიღება მაღალ დონეზეა შესაძლებელი, გვეხმარებიან იმაში, რომ ცოდნა მაღალ დონეზე მივიღოთ და კარგი ექიმები გავხდეთ. შემიძლია ვთქვა, რომ ინდოეთთან შედარებით აქ განათლების მიღება უფრო მაღალ დონეზე არის შესაძლებელი. ზედი არ არის ერთადერთი უცხოელი, რომელიც სასწავლებლად საქართველოში ჩამოვიდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2022-2023 სასწავლო წელს ქვეყანაში უცხოეთის 25069 მოქალაქე სწავლობდა. საქართველოში ჩამოსული სტუდენტების უმეტესობა კერძო უნივერსიტეტებში სწავლობდა. ასეთი სულ 18714 იყო. უნივერსიტეტების ნაწილში აცხადებენ, რომ უცხო ქვეყნების მოქალაქეების მხრიდან ქართულ უნივერსიტეტებში სწავლის მსურველთა რაოდენობა 2023-2024 წლის სასწავლო წელსაც დაახლოებით 15%-ამდე გაიზარდა. წინა წამდე იზრდება ეს რაოდენობა, საშუალოდ 10-15%-ამდე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აი პანდემიის, COVID-19 პანდემიის დროსაც ჩვენს უნივერსიტეტში აქტიურად ხდებოდა მიღება. ჩვენს უნივერსიტეტში სწავლობენ 84 საერთაშორისო ქვეყნიდან. უმაღლესი სასწავლო დაწესებულებების ნაწილში აცხადებენ, რომ უცხოელი სტუდენტების ზრდის ერთ-ერთი ფაქტორი უკრაინაში მიმდინარე ომია, როდესაც იქ მყოფი სტუდენტების ნაწილი სასწავლებლად საქართველოში გადმოვიდა. სასწავლო დაწესებულებების მეორე ნაწილში კი აღნიშნავენ, რომ უკრაინის ფაქტორი არაფერ შუაშია. მთავარ მიზეზად ისინი განათლების ხარისხის ზრდასა და უცხოელების მიმართ ლიბერალურ სავიზო პოლიტიკას ასახელებენ. თქვათ, უკრაინაში მიმდინარეობს მნიშვნელოვნად მნიშვნელოვანი გავლენა არ მოხდენია, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ გაგვიჭირდა უკრაინიდან წამოსული სტუდენტების მიღება უნივერსიტეტში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, უკრაინა არ არის მთლიანად შეერთებული ბოლონიის პროცესს, შესაბამისად მათი
sistema shepasebis ar ertavsebadi chventan chven sakredito sistemastan randomen faktori are matchoris ukrainashi omi da is 20000 student romelis ukrainashi midioda qolsulat vermidis es eti da is gadanatsida mezoble pokanebze da meore sakartvelos tavrobis mokhnili politika უცხოელი სტუდენტებისადმი ძალიან მოქმედი გახდა ჩვენი პოლიტიკა და ვიზების აღებით დაწყებული უკვე დამთავრებული თვითონ რეგულაციები და საბუთების ძროზე გამიცემით მეტი და მეტი ინტერესი ჩდება საქართველოს მიმართ. უნივერსიტეტებსა და ახალგაზრდულ ორგანიზაციებში აცხადებენ, რომ უცხოელი სტუდენტებისთვის საქართველო რეგიონში ყველაზე საინტერესო ქვეყანაა. მიზეზად რამდენიმე ფაქტორი სახელდება. SS International Education-ში აღნიშნავენ, რომ საქართველო რეგიონში მეტნაკლებად ევროპულ ქვეყნად ითვლება. განათლების ხარისხი ცხვებისგან გამოირჩევა, ცხოვრება კი აქ მეტად იაფია. სოფო ქვარცხავა ამბობს, რომ მაღალი დაინტერესება აზიის ქვეყნებიდან, განსაკუთრებით კი ინდოეთის მოქალაქეების მხრიდანაა. თავარი კრიტერიუმი, რატომაც ირჩევენ ქვეყანას, არის პირველი, რა თქმა უნდა, უსაფრთხო ქვეყანა და რა თქმა უნდა, ხარისხიანი განათლება. ამდენად საქართველო ნამდვილად არის იმ პრიორიტეტულ ქვეყნებს შორის, რომელსაც ირჩევენ ოჯახები და რა თქმა უნდა, მომავალი სტუდენტები შემდეგ. რა შეეხება უკრაინის ომს, რა თქმა უნდა, ამან გაზარდა საქართველოს მოთხოვნა, აზიური ქვეყნებიდან მოთხოვნა საქართველოზე მაღალია, ზუსტად ის სტუდენტები, რომლებიც აზიიდან იყვნენ გადინებული უკრაინაში, ამ სტუდენტებმა პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, საქართველოს მიანიჭეს და ამ სტუდენტების შემოდინება საქართველოში და ქართულ უნივერსიტეტებში მოხდა. გალტენ თაგარტის ბოლო სტატისტიკით განათლების სექტორში შემოსავლები ბოლო 10 წელიწადში 83 მილიონი ლარიდან 312 მილიონ ლარამდე გაიზარდა, რაც საერთაშორისო სტუდენტების მხრიდან გაზრდილი მოთხოვნითაა განპირობებული. უნივერსიტეტებში სწავლის წლიური საფასური 2250-დან 30000 ლარის დიაპაზონშია. შესაბამისად, სასწავლო დაწესებულებებში ელიან, რომ სტუდენტების რაოდენობა წელსაც გაიზრდება, რაც მათი თქმით ქვეყნის ეკონომიკაზე დადებითად აისახება. ეს არის საქართველოს ექსპორტი. საქართველოს ექსპორტი და ქართული მომსახურების ამჯერად საქართველოს მომსახურების გაყიდვა ხდება უცხოელებზე. შესაძლოა თითოეულ სტუდენტს საქართველოში ხარჯავს ალბათ 10-დან 20000 დოლარამდე წელიწადში და კაც უფრო მეტი სტუდენტი იქნება, მით უფრო ბევრი უცხოელი ვალუტა შემოვა საქართველოში და ეს რა თქმა უნდა მერე აისახება სხვადასხვა სექტორზე და ეკონომიკის. ის რომ უცხოელი სტუდენტების მხრიდან ქართულ უნივერსიტეტებზე მოთხოვნა მზარდია ფაქტია. აქვს თუ არა შესაძლებლობა საქართველოს გახდეს განათლების ჰაბი. ექსპერტები აცხადებენ, რომ განათლების ხარისხი უნდა გაუმჯობესდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა ჰაბს მნიშვნელოვანი რეპუტაციული ზიანი მიადგეს. სამეკის მიერ დადგენილ ნეტო აღრიცხვის პროგრამაში ჩართული მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურების რაოდენობა გაიზარდა. ამ წლის მონაცემებით ნეტო აღრიცხვის ქსელში 1039 სადგურია ჩართული, რომელთა ჯამური დადგმული სიმძლავრე 64 მეგავატს შეადგენს. მათ შორის თელასის გამანაწილებელ ქსელში ჩართულია 314 სადგური, ხოლო ენერგოპროჯორჯიას ქსელში 725. სამეკის რეგულაციების შესაბამისად, საკუთარი მოხმარებისათვის მომხმარებელს ან მომხმარებელთა ჯგუფს შეუძლია ელექტროენერგია გამოიმუშაოს ახლებადი ენერგიების მზის, ქარის, წყლის, მათ შორის ჩამდინარე წყლის გამოყენებით, ხოლო ჭარბად გამომუშავებული ენერგია მიყიდოს გამანაწილებელი ქსელის მფლობელ კომპანიას. ნეტო აღრიცხვა არ წარმოადგენს სამეწარმეო საქმიანობას და ჭარბი ელექტროენერგიის რეალიზაციიდან მიღებული შემოსავალი გათავისუფლებულია საშემოსავლო გადასახადისაგან. სემეკმა ნეტო აღრიცხვის რეგულაცია 2016 წელს დანერგა. თავრობამ CFD აუქციონის მეორე რაუნდი დაიწყო. განახლებული პირობებით წარმოდგენილი პროექტების ჯამური სიმძლავრე 800 მეგავატია. თავრობა ამჯერზე აუქციონის ფარგლებში მარეგულირებელი სადგურების აშენების ინტერესსაც აფიქსირებს. მათ შორის ქარის და მზის ელექტროსადგურები ენერგიის შემნახველი მოწყობილობებით. კომპანია უსასრულო ენერგიის დირექტორი თორნიკე ბახტურიძე ამბობს, რომ ამ შემთხვევაში ინვესტიციის ხარჯი საშუალოდ 50-დან 70%-მდე იზრდება, თუმცა შემნახველი მოწყობილობა იძლევა შესაძლებლობას, რომ ქსელს სტაბილური ენერგია მიაწოდოს, რომლის ფასიც უფრო მაღალია. 50-70% სულ მინიმუმ იზრდება საინვესტიციო ხარჯი ბატარეების შემთხვევაში. თუმცა ეს ბევრ კრიტერიუმზეა დამოკიდებული, რა ტექნოლოგია იქნება მოთხოვნილი, როგორი ასე ვთქვათ მიწოდების სიხშირის აღდგენის როგორი რეჟიმი იქნება მოთხოვნილი ბატარეის მიმართ და ძალიან ბევრი თვითონ ბატარეის მოცულობა, ძალიან ბევრი დეტალი.
თუმცა ცალსახაა რომ ტარიფი ბატარეიანი მზისადგურის უნდა იყოს და იქნება ძალიან გაცილებით მაღალი ვიდრე ბატარიის გარეშე. ელექტროენერგიის სიმძლავრის მეორე აუქციონთან მიმართებით კერძო სექტორს პოზიტიური მოლოდინი აქვს. ბიზნესის წარმომადგენლები გამოცდილებაზე დაყრდნობით ამბობენ რომ ტარიფის ზრდისკენ დაკორექტირება არ გამოირიცხება. Საინტერესო გახდა უკვე სხვებისთვისაც და იმ კომპანიებისთვისაც, რომლებმაც თავი შეიკავეს პირველ აუქციონზე. ამიტომ წინადადებები ბევრი ჩევა ჩემი აზრით. რაც შეეხება უშუალოდ ტარიფს, ვფიქრობ, რომ 6-დან 85 ცენტზე მეტი დაждდება. ვფიქრობ, რომ სადღაც შეიძლება 7 და შეიძლება 7-ზეც მეტიც იყოს. ხელთან მიერთების საფასური ტარიფი დადგინდა. Da, ჩემი აზრით ეს ბევრ მონაწილეს წინ აუქციონში გათვალისწინებული არ ქონდა. Თუმცა უკვე ყველა საზარალო ინფორმირებული არ და ეს გაძვირებული ტარიფები ასახავს პოვებს თავისთავად აუქციონის ფასშიც. ფასის შემცირებას არ ველოდებით, ველოდები მეტირადად ზრდას, მაგრამ არა რადიკალურად. Dargis მოთამაშეების ნაწილისთვის CFD აუქციონის მეორე რაუნდი იმის მანიშნებელია რომ 6-ჯერ გადავადებული ენერგეტიკული ბირჟა ივლისში გაეშვება. Ამბობენ რომ სახელმწიფო ბაზრის გახსნასთან დაკავშირებით პრინციპული გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, რაც ინვესტორებისთვის პოზიტიური გზავნილი იქნება. Maximalurat, ehla, masshtabs ithviseps, sakartvelos ekonomikis saministro, da interesebul mkhareebs kraus, da pirlo turshi gamarjvebulebs, es meore turis, eso male gakhsna aimedebs da, es tvad imedebs azlebt, ro bizhas gaikhsneba da uko fasilitatsias faktobrivat komertsiuli sheizleba am proektebis. Gamoqalibeba unda moxtes, ukhsnit bazars tu arkhsnit, tu ukhsnit mashin jobia gaukhsnat, tu shokia mosavodneli shoki unda mivigot da gadavlakhot. Tu absolut ესეც ასე ვთქვათ სრულებით ლეგიტიმური არჩევანი იქნება და ესეც ნათელი სიგნალი იქნება ინვესტორებისთვის. Მოკლედ რომ ვთქვათ, ან ერთი გზა უნდა ავირშიოთ, ან მეორე. შუაში ყოფნა ასე ვთქვათ ყველაზე ცუდია. CFD მექანიზმზე გადასვლას და ამიმართულებით მთავრობის პოლიტიკას ბიზნესი იწონებს, მაგრამ არასაკმარისად მიიჩნევენ. Კერძო სექტორის წარმომადგენლები თვლიან, რომ საერთაშორისო ტენდენციებიდან გამომდინარე მთავრობამ გრძელვადიანი სტრატეგია უნდა შეიმუშაოს. ამაში ენერგეტიკის სამინისტროს აღდგენა და როგორც ჰიდრო, ისე განახლებადი ენერგიის წყაროებზე მომუშავე სუბიექტებისთვის პრობლემური საკითხების უფრო სწრაფად მოგვარება ციგულისხმება. სახელმწიფომ უნდა გამომუშაოს გრძელვადიანი ხედვა, გრძელვადიანი გეგმა, ჩვენი სახელმწიფო არ უნდა იყოს ფოკუსირებული მხოლოდ ამჟამად არსებული რეკომენდაციების შესრულებაზე, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, მოცემული დავალებების შესრულების დროს შეიძლება ძალიან ბევრ პერსპექტივას ვერ ვამჩნევდეთ. Პირადად შემწრევართ და ყველა დაგში მოქმედი ინდივიდი შემწრიარი იმისა თუ რამდენი საქმის კეთება უწევს ეკონომიკის სამინისტროს იმ დეპარტამენტებს, რომლებიც ენერგეტიკულ პროექტებს ამუშავებენ, რაც გარკვეულ შეფერხებებს იწვევს, ამიტომ მეტი ფოკუსი არის საჭირო სახელმწიფოს მხრიდან, რაც აუცილებლად გამოხატული უნდა იყოს ენერგეტიკის სამინისტროს დამოუკიდებელი სუბიექტის არსებობის სახით. ეკონომიკის სამინისტრომ ელექტროენერგიის სიმძლავრის CFD მეორე აუქციონი 8 იანვარს გამოაცხადა და ბიზნეს განაცხადების წარდგენა 12 თებერვლის 18 საათამდე შეუძლია. 2023 წელს საქართველომ 2.5 მილიარდი კუბური მეტრი აზერბაიჯანული გაზი მიიღო, მონაცემებს აზერბაიჯანის ენერგეტიკის მინისტრი სოციალურ ქსელ X-ზე წერს. Დანარჩენი ნაწილი კი, როგორც ჩანს, რუსეთიდან არის დაღმაყოფილებული. აზერბაიჯანის ენერგეტიკის მინისტრის ინფორმაციით, გასულ წელს აზერბაიჯანმა ბუნებრივი გაზის ექსპორტი 5.3%-ამდე გაზარდა და საექსპორტო ბაზრებს ჯამში 23 მილიარდ კუბურ მეტრამდე გაზი მიეწოდა. მთავარი საექსპორტო ბაზარი ევროპა, სადაც 2023 წელს 11 მილიარდ 800 მილიონი კუბური მეტრი აზერბაიჯანული გაზი გავიდა. 9.5 მილიარდი კუბური მეტრი გაზი მიიღო თურქეთმა და 2.5 მილიარდი საქართველომ. მისივე თქმით, ტრანსანატოლიური გასადენი თურქეთისათვის 5 მილიარდ 600 მილიონი კუბური მეტრის მიწოდება მოხდა. აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით, ევროპაში აზერბაიჯანული გაზის მიწოდება 2020 წლიდან დაიწყო. ამ დროისთვის სამხრეთის გაზის დერეფნის ნაწილის ტრანსადრიატიკული გასადენის სიმძლავრე წლიურად 12 მილიარდ კუბურ მეტრს უტოლდება. 2027 წლისათვის გასადენის სიმძლავრის 20 მილიარდ კუბურ მეტრამდე გაზრდაა დაგეგმილი.
მოკლევადიან პერიოდში საქართველოში საწვავის ფასების გაიაფების მოლოდინია, ამბობს ვისოლის გენერალური დირექტორი BMG-სთან. მისი თქმით, ფასების კლებისკენ დაკორექტირება სტაბილური ლარის და ნავთობის ბაზარზე ფასები უწყობს ხელს, თუმცა გრძელვადიან ჭრილში პროგნოზის გაკეთება რთულია, რადგან ფასზე არაერთი ფაქტორი მოქმედებს. ვისოლში არელიან, რომ რუსული ნავთობი საქართველოს ბაზარზე დაბალი ფასით ისევ შემოვა. ვასილ ხორავა ამბობს, რომ 2023 წლის მონაცემებით რუსული ნავთობპროდუქტების წილი ნავთობპროდუქტების ჯამურ იმპორტში 2/3-მდე შემცირდა. აქვე თუ ადრე ევროპულსა და რუსულ შორის სხვაობა 200-250 დოლარის ფარგლებში იყო, დღეს ის შემცირებულია 50-დან 100 დოლარამდე. 6 თვე თავმჯდომარის გარეშე. საპენსიო სააგენტოს დირექტორის პოსტი კვლავ ვაკანტურია. ეს მას შემდეგ, რაც 2023 წლის ივნისში გიორგი დანელიამ თანამდებობა ვადაზე ადრე დატოვა, როდის გამოცხადდება სააგენტოს ახალი დირექტორის შესარჩევი კონკურსი. ამ კითხვით BMG-მ ეკონომიკის სამინისტროს მიმართა. სამინისტროში კონკრეტული თარიღი არ გვითხრეს, მაგრამ მოგვეწოდეს ინფორმაცია, რომ საპენსიო სააგენტოს სამეთვალყურეო საბჭომ უახლოეს ხანში შეიკრიბება და კონკურსის გამოცხადების პირობის შესახებ გადაწყვეტილებას მიიღებს. ამჟამად საპენსიო სააგენტოს დირექტორის მოვალეობას გიორგი ჭიჭინაძე ასრულებს. დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონის თანახმად საპენსიო სააგენტოს დირექტორს სამეთვალყურეო საბჭო ირჩევს და თანამდებობაზე ნიშნავს კონკურსის წესით 5 წლის ვადით. საპენსიო სააგენტოს სამეთვალყურეო საბჭოში შედიან ფინანსთა ეკონომიკის ჯანდაცვის მინისტრები და ფონდის საინვესტიციო საბჭოს თავმჯდომარე. საპენსიო აქტივების უდიდესი წილი იანვრიდან ისევ დაბალ რისკიან პორტფელში დაბრუნდა. 11 იანვრის მონაცემებით ფონდში ამჟამად 4 მილიარდ 400 მილიონ ლარამდეა მობილიზებული.